ბატონო ლევან, თქვენ უერთდებით ამ შიმშილობის აქციას, პრინციპში უერთდებით რა, ერთად იწყებთ შიმშილობას და შეიძლება ითქვას, რომ მთელი საგარეჯოელების პროტესტს გამოხატავთ ამ ფორმით. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს ეთერში, ობიექტივის ეთერში, რომ ქალბატონმა ირმა ინაშვილმა დეპუტატად კენჭისყრა საგარეჯოში გადაწყვიტა თქვენი რჩევით. და თქვენი აქტიური მხარდამჭერითაც წარიმართა წინასაარჩევნო კამპანია. დღეს თქვენ უკვე შიმშილობას აცხადებთ იმის გამო, რომ ეს მოგებული გამარჯვება არ წაართვან ირმა ინაშვილს. საგარეჯოელებმა მითხრეს მე. დიახ. აი ეს არის ჩვენი ბოლო შანსიო. მე საგარეჯოელი კაცი ვარ და ძალიან გული შემტკივა. და ეხ ჩემთვის შიმშილი არის რაღაც ცოტა იმე ხარება და გოგიაშ სულ იმას ვიძახი, პური არა ვჭამოთ მამაძალი და მე უნდა ვიშიმშილო, ხო აზეხ? მით უმეტეს ეხლა, როდესაც თქვენ დიაბეტი გაწუხებთ და ერთგვარი რისკიც არის თქვენთვის ამ. იძულებული ვარ, იმიტომ რომ უსამართლობა იყო. მე მაგალითად იქ ვუთხარი, რომ რესპუბლიკელები მეთქი ქართული ოცნების ხათაბალები არიან მეთქი. მართლა ეგრეა. მე მაგალითად თინასიც და დათოსიც მე ეჭვობა რომ ეგენი ნამდვილი იურისტები არიან, უნდა საბუთები უნდა შევომოწოთ რა. როგორც წილუკიანს უთხრეს, რომ შენ იურიდიული არა გაქვს დამთავრებული. იმიტომ რომ არ შეიძლება ეგეთი რაღაცა. რაიონში, ძირითადად რაიონში აირჩიეს ქალბატონი ირმა. და ვის უნდა ვისი დეპუტატი უნდა იყოს, მე ვერ წარმომიდგენია რა. ეს ჩხეიძე. მეორე ხიდაშელი, მეორე, აი ვისი უნდა იყოს. მე ხა 8 წელი ვიყავი დეპუტატი და რაღაცები ვერც ხიდაშელი მასწავლის და ვერც უცუფაშვილი. მაგათზე ადრე ვიყავი დეპუტატი, გაიგე? რაღაცები მესმის. იმიტომ რომ ადრეც ვთქვი და ეხლაც ვიხსენებ, რომ 8 წელი ვირი რო შეაგდო პარლამენტში წერა-კითხვას ისწავლის. მეც რაღაცა გამოცდილება მაქვს, ხო სწორია რა? მე შემიძლია რომ ჩემი რაიონის ინტერესები დავიცვა. და იმიტომ ვარ აქა და იმიტომ ვშიმშილობ. ხო და ვშიმშილობ როგორ იცი? ეხლა თავი არავის არ მინდა რომ შევაცოდო, მაგრამ შაქრიანი კაცი ვარ და უნდა ვიშიმშილო. რომ მოვკვდე, მაინც უნდა ვიშიმშილო. რომ სიმართლე თავისი გზა ნახოს. არ შეიძლება ამის გაშვება, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ვთქვათ თინას მოუნდეს ჩამოიყვანოს ჯარისკაცები, თვითონვე ჩაატაროს არჩევნები, თვითონვე დაითვალოს ხმები. ეს იურისტი არ გააკეთებდა. და ამ დროს ქმარი ამართლებს ცოლს, რა კაი რაღაც გააკეთა ტაშში დაუკრა. არ არის ეგრე დათო. ქვეყანა იმ ჩალით არ არის დახურული, გაიგე? ამისთვის ჩემი მოთხოვნა არის ერთი. დაითვალონ. სასამართლო რაღაცა აქ ისე მოქმედება არ შეიძლება. სასამართლო იჯდა როგორც აი როგორც მწყერი და უსმენდა. აი ჩვენმა ადვოკატმა აი დაუთვალ ესე ხდებოდა ესე ესე. სიღნაღის მოსამართლე. დაეკავდა ვიღაცა აქ ისე მოქმედება არ არის სასამართლოზეო. ესე იგი თქვენ სიღნაღის მოსამართლეს გულისხმობთ. იქ იყავით სიღნაღში. აი რაღაცა გაუგებარის გამოიტანა განაჩენი. ამისთვის ჩემი ესეთი თხოვნა ეს უჯარმის გაუქმდეს, მოიხსნას სულ მთლიანად, ჩამოიწეროს და იორმოღანოს ნაწილია თუ რაღაცა, ისიც მოიხსნას. ოთხი პოზიცია გვაქვს, ოთხიდან ორი მაინც შეგვისრულოს და ინა დეპუტატია და ჩვენც დავწყდარდებით და შიმშილობას შევწყვიტავთ, გადავალთ მწვადეებზე. რაც მთავარი ეს იქნება სამართლიანი გადაწყვეტილება.